Gent, ეს მისაღები არის თუ არა ყველასთვის მაი კეთილი. Სამკლევებთან მიმართებით ნამდვილად გადავცემ და შევიმუშავებ ალბათ და რასაც თქვენ საუბრობთ ელექტრონული ვერსია მაინც. Მე ძალიან მინდა მაგალითად არა მარტო მე, ჩემმა კოლეგებმა, მეგობრებმა უამრავმა გამოთქვა სურვილი დასწრების, ფასიანია თუ უფასოა, რა თქმა უნდა, ყველაფერი გვაინტერესებს და მაგრამ დრო ამისთვის არ აქვთ მასშტაბებლებს. Ია გასაგებია. ეს ძალიან გასათვალისწინებელია. ძალიან გასათვალისწინებელია. ჩვენ გვინდა გასაგებია. გოთ და ეს უნდათ და არსებობს, აი მე მაქვს ყველანაირი წიგნი მაქვს შეძენილი რა ახალი 2010 წლიდან გასაგებია. ახალ სწავლებასთან დაკავშირებით. ეხა ძალიან თქო კონკრეტულად კითხვა თუ ხუებსაც მოგვიყვანთ რა საშუალება. განსხვავებულს ვიკითხავ თუ შეიძლება. კი ბატონო, გისმენთია. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. იცით რა მაინტერესებს? საგნობრივ ჯგუფებთან დაკავშირებით. მასწავლებელი თუ არის წამყვანი და უშოთ ბიოლოგიით და ის ქიმიკოსი ამავე დროს, ანუ აქვს უნივერსიტეტი დამთავრებული ქიმიის მიმართულებით. ეს წამყვანობა ორივე შეეთლება თუ მხოლოდ იმაში, რაშიც გახდა? ნახეთ, წამყვანი არის იმაში, რაშიც გახდა, თუმცა საგნობრივი ჯგუფის წამყვანი მასწავლებელია ამ შემთხვევაში და თუ ქიმიასაც ჩაატარებს ქიმიის გაკვეთილებსაც, მას დანამატი მიეცემა, აი 15 საათის ფარგლებში, რასაც სრული დანამატი ეძლევა, მას სრულად მიეცემა დანამატი. ანუ ეს ეთვლება მას როგორც ერთი საგნობრივი ჯგუფი და დანამატი მიეცემა. წამყვანის დანამატი აქაც, ხო? რა თქმა უნდა, რომ ბიოლოგიის წამყვანი მასწავლებელი რო ხართ და სხვა სკოლაში რო ქიმიის მასწავლებლად აგიყვანოთ, თქვენი წამყვანი სტატუსით იქაც მოგეცემათ წამყვანის დანამატი. დიდი მადლობა. და კიდევ ახალი სკოლის მოდელის ტრენინგები რომ მიმდინარეობდა. აი ეს თუ ჩაითვლება, აი წამყვანს 12 საათი ხომ უნდა მოიხსნას წამყვანმა მასწავლებელმა. იცით რა არის, მე ვერ გეტყვით ის იყო თუ არა ტრენინგი, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი, ისინი ვებინარებია და ტრენინგი არ არის. ტრენინგს აქვს სხვა განიშნულება, სხვა აქცენტები აქვს და შეფასების სისტემის ვალდებულება აქვს და მე მგონი ის ვებინარები იყო და სამუშაო შეხვედრები და არა. აუცილებლად და თუ არისო ტრენინგი, მაშინ აი მე მაქვს მაგალითად გავლილი კონკურსში მონაწილეობდი და იქ სამდღიანი ტრენინგები და სერტიფიკატის გამომეცა და ეს თუ ჩაგითვლით ამათ ხელმძღვანელობა, რა თქმა უნდა, სკოლის დირექტორმა უნდა ჩაგითვალოთ. ჩვენ არ გითვლით მაგას, სკოლის დირექტორის გადასაწყვეტი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, თუ კი თქვენი საჭიროებებს მოგებული იყო, რა თქმა უნდა ჩაგეთვლებათ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ამ მომწურავი პასუხებისთვის და საინტერესო პრეზენტაციისთვის. ერთი შეკითხვა თუ შეიძლება მშობლის პოზიციიდან და ცოტა ისეთი ნაწყენი პოზიციიდანაც ასე ვთქვათ. თქვენ საუბრობთ. არა, პედაგოგი ვარ, მაგრამ მშობელიც ვარ ამავდროულად და ამ წუთში მშობლის პოზიციიდან გისვამთ კითხვას. იცით რა, თქვენ საუბრობთ წამყვანი მასწავლებელი ხდება აბარებს და უშვათ სხვა საგნის გამოცდას და ხდება წამყვანი მასწავლებელი იმ საგანშიც. ეს ხო მართლით? რომ არის ისეთივე შეცდომა, როგორი შეცდომაც იყო 1-4 და თუნდაც 7 კრედიტი. აბა რატო? იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი მასწავლებელი, რომელიც ემზადებათ კონკრეტული გამოცდის ჩასაბარებლად, იმისთვის რომ აიღოს და უშვათ ის დანამატი და ასე შემდეგ და იმ საგანში მაპატიეთ, მაგრამ მასწავლებელი ვარ მეც და არ აქვს ისეთი კომპეტენცია. ნახეთ, თქვენი სახელი უკაცრავად ელზა. ქალბატონო ელზა, ნახეთ რა შეასაქმე. მას უკვე წამყვანობის, როდესაც წამყვანი მასწავლებელი გახდა ეს ადამიანი, პროფესიული უნარების ნაწილი დაადასტურა შესაბამისად წამყვანი მასწავლებლის ის ფუნქცია ვალდებულებები, ვთქვათ, რაც ევალება წამყვან მასწავლებელს. მაგრამ საგნობრივი კომპეტენცია 10 კრედიტზე, ანუ ჩაბარება, საგნის გამოცდის ჩაბარება
ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ ის პროფესიული უნარები მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ ქართული საგნის გამასწავლებელი იქნებით, თუ ბიოლოგიის საგნის მასწავლებელი იქნებით, პროფესიული უნარები, პედაგოგიური უნარები ყველგან ერთ მნიშვნელოვნად საინტერესო და ერთ მნიშვნელოვნად საჭიროა. Მაგრამ საგნობრივი კომპეტენციის დადასტურება ამ შემთხვევაში, მაპატიეთ საგნის გამოცდის ჩაბარება, ნამდვილად არის იმისი საპირწონე, რომ იქაც იყო წამყვანი მასწავლებელი და აიღო შესაბამისი კრედიტი. Იმიტომ რომ ეს არ არის 1 და 4. Ეს არის პირველი ძალიან გაცილებული მაღალი მაღალი სტატუსი ჩაბარება. ალბატონი რუსუდან გორგაძე. მოგესალმებით ორგანიზატორებს. Მადლობას მოგახსენებთ ასეთი საინტერესო და დროული შეხვედრისთვის. ერთი კითხვა. ამადლობა მომიყვანო. მენტორის ვალდებულება ამ სასწავლო წლის ბოლომდე, აი რა არის? არის თუ არა აუცილებელი თვით შეფასების კითხვის ატვირთვა და სამოქმედო გეგმის კონკრეტულად. ნახეთ, არსად არ მითხავს მე, რომ თვით შეფასების კითხვარი ან სამოქმედო გეგმა უნდა აიტვირთოს მეთქი. მე გითხარ, სკოლამ სკოლაში არის საუბარი. ბატონო? სკოლაში იყო საუბარი ამასთან დაკავშირებით და გაგვიწა სკოლაში არასწორი ინფორმაციებია წამოსული და არასწორად აქვს გაგებული, არასწორად არის ახმული. ძალიან ნეგატიური პოზიციით, მავანი და მავანი ძალიან ნეგატიურად უდგება ამ საკითხს. მე მესმის მისი მოსაზრება, მესმის ამ პროცესების მიღმა ალბათ, რა ვიცი, რა გითხრათ, რა რატო უნდა იყოს დაინტერესებული ადამიანი, რომ ასე ნეგატიურ კონტექსტში წარმოადგინოთ, თუმცა გეუბნებით, რომ არანაირი თვით შეფასების კითხვის ატვირთვის ვალდებულება არ არსებობს სქემით. სქემით არსებობს თვით შეფასების პროცესი. Da, am proces. Ne, ticarți, apucau. Angari s-a achetept. Tvei șignit, scola și unde îmi zgelo, tam asta unde acau și rebit. Da, mihot, gada, scoetile bebi. Ichneb, fire tot ar fi debat. Sad unde atunci tot, sad tu ești tot. Sad tu ești tot. Realurat esculis bazași, tu ești avut o mărcină, așa arsat. Esculis bazași, esculis bazași, tu ești avut, cac mi-a nubaz, mașe, ma, mistuis, holot, imșem tu ești tu ți insula gindat, da, tu ești ragața, da, ma, da, tu rebe, un tkice bule, be, psa, tu ești avut. Схвашем თქვენ რომ ისკულის ბაზაში გამოქვეყნების ვალდებულება არ აქვს თქვენ და რასაც ატვირთავთ ის თქვენთვის არის მხოლოდ. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ასატვირთად რაღაცეებისთვის, მაგრამ სხვა ვერ დაინახავს. მასწავლო ვერამინ ვერ დაინახავს ამას. Თუ თქვენ გინდათ რომ დირექტორს აჩვენოთ, დირექტორი ვერ ნახავს. Თუ თქვენ გინდათ რომ ხარისხის ჯგუფს აჩვენოთ, ვერ ნახავს. სვინმესთვის საჩვენებლად გინდათ? Აბა რისთვის აკეთებთ? თქვენ თვით შეფასების პროცესზე დაყრდნობით პროცესის მიხედვით უნდა შეიმუშაოთ სამოქმედო გეგმა და თქვენი საგნობრივი სასწავლო გეგმა. ეს არის თქვენი გადასაწყვეტი საკითხი. Თუ სკოლა მოითხოვს რომ და შეთანხმდებით რომ თვით შეფასების კითხვარი გინდათ, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ და იყოს თვით შეფასების კითხვარი. Თუ ჩათვლით რომ უნდა ატვირთოთ სადღაც. Კი ბატონო, ატვირთეთ. ჩვენ არ გეუბნებით რომ ატვირთეთ თქო. Ჩვენ არ გეუბნებით რომ თვით შეფასების კითხვარი შეავსეთ თქო. Შეგიძლიათ მარტივი ფორმა 4 კითხვა ჩამოწეროთ და 4 კითხვაზე გასცე პასუხი, თუ მაინც და მაინც. რომ რაღაცა სამოქმედო გეგმასავით გაგიჩნდეს, რომ რსად მაქვს საჭიროება SWOT ანალიზი, რაღაც არსებობს ესეთი მეთოდი, რა არის ძლიერი მხარე და რა მაქვს გასაუმჯობესებელი და რა გავაკეთო ამისთვის. Da, tu gnebot isit gaaketet raze daqrdnobit shevimushave da vfikrop rom es ari chemi gasaumjobesebeli. Es aris tkventvis. Es ari imistvis ro tken dainakhot realurat protseshi khteba tu ara ganvitareba da skolam unda miigos es gadatsqvetileba. Chven arapers ar ktavazob artsert konkretul formas. Ეს ჩეკი ხვალ საფასი იყო. ეს ტრენინგები და კითხრა და ძალიან დიდი თავისუფლება ესეთ სკოლისთვის. მენტორი მასწავლებელი გახლავართ და ესე იგი ტრენინგების ამსახველი დოკუმენტიც არსად არ უნდა ავტვირთო. Მე მქონდეს პირაში. თქვენ ესე ვალდებულება არ მაკისრია, მაგრამ სკოლის დირექტორმა არა ბატონო, არ გაკისრია სკოლის დირექტორმა უნდა ნახოს.
ის ტრენინგი გაიარეთ იმისთვის, რომ შედეგი გააუმჯობესოთ. Და თუ შედეგს აუმჯობესებთ თქვენ ამ შემთხვევაში, ზუსტად იმას აკვირდება თქვენი სკოლის დირექტორი და ყველა მასწავლებელს აქვს თავისი საქაღალდე, თავისი პორტფოლიო და ჩაიდეთ იმ თქვენს პორტფოლიოში და როდესაც სემესტრის ბოლო იქნება თუ წლის ბოლო და ინდივიდუალური გასაუბრება გექნებათ თქვენ დირექტორთან იქნება თუ ვისთანაც იქნება, იქ თქვენ უყვებით თქვენი საქმიანობის შესახებ, ხო ამ თქვენი პორტფოლიოს მიხედვით, იმიტომ რომ ერთობლივად დაგეგმოთ და გამოიყვანოთ თქვენი უკეთესი ხარისხობრივად უკეთესი პროდუქტი რომ მიიღოთ და მოსწავლეთა შედეგები რომ გაუმჯობესდეს. Რა ვიცი, ეს არის ეს პროცესია. ეს პროცესები თქვენ უნდა დაგეგმოთ, როგორ გინდათ რომ ეს გაკეთდეს სკოლაში. Მე მესმის სკოლის ძალიან ბევრ დირექტორს ურჩევნია რომ ეს იყოს პირდაპირ გარედან შემოთავაზებული და აი ისინი გთხოვენ არა, აიღო სკოლამ პასუხისმგებლობა და თქვენც მათ შორის აიღეთ პასუხისმგებლობა. რა გინდათ და როგორ ხედავთ რომ ხარისხი გაუმჯობესდეს თქვენ სკოლაში? თქვენ უნდა მიიღოთ ამაში მონაწილეობა და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ ეს პროცესები. გასაგებია. ვერ გადავწყვეტ სკოლაში. აკობია ელიკო, თუ ახობია, არ ვიცი ზუსტად. დიახ, დიახ. გამარჯობა, ქალბატონო ხათუნა, ქალბატონო რუსუდან. მომეწონა, ძალიან კარგად იყო ახლა ყველაფერი. მე მაინტერესი პირადად ჩემს მიმართებით, აი საგნობრივ მოცდასთან დაკავშირებით, ზუსტად 50% მაქვს აღებული და მომიწევს თუ არა. მოიწერეთ მასწავლებლის სახლში და მოგცემთ ზუსტად ჩვენში ნახავთ თქვენს შედეგებს და გეტყვით. 7 კრედიტი გაქვთ. ან 90 ქულა 4 ენაზეა საუბარი, 90 ქულის ნახევარი მაქვს ზუსტად. და ბერიკაშო გაგიძემ რომ გააჟღერა 50% და 50%-ზე ზემოთ, ვისაც არ ჩაბარებული, არ ეხება, ანუ საგნის გადაბარება, ამის დაზუსტება მინდოდა. კი, ეს წერია მაშინ 50%-იანი შედეგით, ვისაც აქვს და მოიწერეთ კონკრეტულად ინდივიდუალურად და ზუსტად წერილობით პასუხს მოგართნენ. კარგით, მადლობა. შავშიშვილი ხათუნა. მადლობა, მოგესალმებით. რა მაინტერესებს იცით? ეხლა გავიარე რამოდენიმე ტრენინგი მათ შორის ფასიანიც, მაგრამ ეხლა რომ მოგისმინეთ, არც ერთი აკრედიტებული არ იყო ეს ტრენინგი და გამოდის რომ ის 20 საათი ვერ მოვისმინე. და ძალიან ბევრია ჩემს მდგომარეობაში და მაინტერესებს. თქვენ საჭიროების მიხედვით, საჭიროებიდან გამომდინარე გააკეთეთ. არა, უბრალოდ შემით გავიარე, რაც მაინტერესებდა, რაც გამოცხადებული იყო, რაც მაინტერესებდა გავიარე და ახლა აკრედიტირებული ვერ ვიპოვე ვერსად, ვერაფერი და გამოდის რომ იყოს გადაწყვეტილება. Ну, გასაგებია, ჩვენ შემოგთავაზებთ აუცილებლად ყველა მასწავლებელს, იქნება ეს პროცესი შემოთავაზებული, თუ გექნება სურვილი გაივლით, თუ არა და სკოლა მიიღოს გადაწყვეტილება და პასუხისმგებლობა აიღოს სკოლა. მე და როდის შემოგთავაზებთ? მე მინდა მაგათეთ რომ გავიარო და კი, ზაფხულის პერიოდში დაიწყება. აა, ზაფხულის პერიოდიდან და ზაფხულშიც მოგეცემათ საშუალება რომ გაიარო. აა, გასაგებია. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს. ესე იგი, მუშაობ ორ სკოლაში. ფაქტიურად გამოდის, რომ ერთ სკოლაშიც დავარ უფროსი, სამე გაკვეთილი უნდა ჩავატარო და მეორეშიც სამე უნდა დამესწროს დირექტორი, მაგრამ რომ არ დამსწრებია დირექტორი, ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? მე პასუხისმგებლობა არ არის ეს კიდევ გიმეორებთ. დირექტორი, თქვენ არაფერი არ უნდა გააკეთოთ. თქვენ აკეთეთ თქვენი საქმე და ჩაატარეთ გაკვეთილები და მოსწავლეთა შედეგების გაუმჯობესებაზე იზრუნეთ. ეს დირექტორის პასუხისმგებლობაა და მისი ვალდებულებაა და თქვენ როცა დაგესწრებათ მიიღებთ, როცა არ დაგესწრებათ არ მიიღებთ. თქვენი საქმე არ არის ეს, თქვენ არ გე ანუ თქვენი ვალდებულება არ არის ეს, მინდა გითხრათ. ეს დირექტორის უფლებამოსილების ნაწილია. და ხარისხი თუ არის? კიდევ ერთი ბოდიშს ვიხდი რა. საათების განაწილების დროს აქვს თუ არა დირექტორს დაუშვათ მითხრას, რომ ვინაიდან ორ სკოლაში მუშაობ, აი აქ შენ ვერ გექნება სრული დატვირთვა, ანუ 15 საათი. მე ვერ გეტყვით, ეს დისკრეცია დირექტორის, ვერაფრით ვერ გეტყვით. ყველა სკოლა არის დამოუკიდებელი სუბიექტი, საჯარო სამართლის იურიდიული პირი. მე რო ერთ სკოლაში ერთგან რო მუშაობ, მეორემ რო მითხრას რო მუშაობ, ამიტომ შენ არ მოგწემო, მე თუ ჩემს საქმეს ვეწევი და მაქვს და ვალდებულებებს ვასრულებ, ვისი რა საქმეა? თუ მინდა ხუთ სამსახურში ვემუშავებ. ანუ მაშინ გამოდის თუ დისკრეცია, მაშინ უფლება აქვს, ასე გამოდის. საათების განაწილება არის სკოლის გადასაწყვეტი. ეროვნულ სასწავლო გეგმაში ასე წერია. ეს ჩვენი ჩვენ არ გვეხება. მე სქემის თვალსაზრისით მე ამაში კომპეტენტური ვერ ვარ, თუმცა სქემა ეროვნული სასწავლო გეგმა ვიცი და აქედან გამომდინარე გეტყვი.
მადლობა. ეს ატონი ვერა ბაქტურაძე. ხალბატონ ვერიკო გისმენთ? დიახ, დიახ, დიახ. მოგესალმებით. ქალბატონოსა, ჯერ თქვენთან ძალიან დიდი პატივისცემით მიყვარხართ ასე შორიდან გიცნობთ. და ძალიან მომწონს თქვენი აქტივობა, აქტიურობა. ქალბატონი ხათუნა, მე დირექტორი ვიყავი გორის რაიონში. არაერთი ტრენინგი მომისმენია თქვენი და ახლა როგორც მასწავლებელსაც არაერთი ტრენინგი მომისმენია თქვენი და რომ არ მოგფერებოდით არ შემოწმო. და ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ რუსას იმისთვის, რომ მე მომეცა თქვენთან შეხვედრის საშუალება, თუმცა ერთგან კიდევ ვაპირებ თქვენთან შეხვედრას ასე ონლაინ. ახლა შეკითხვა. ზეღანაც იყო ძინა გამომსვლელმა დასვა შეკითხვა თუ დირექტორმა, უბრალოდ ჯერ მაინტერესებს სკოლებში თუ არის მიწოდებული ეს ინფორმაცია, რაც თქვენ წარმოგვიდგინეთ დღეს ჩვენ. თემა საჯარო დოკუმენტია. აჰა, ანუ არის სკოლებში მისული ეს თემა, არის საჯარო დოკუმენტი. უბრალოდ რადგან არ არის სკოლებში განხილული მასწავლებლებთან და არ არის მასწავლებლებამდე დაყვანილი, ამდენად ქალბატონმა რუსუდანმა ძალიან გამოიჩინა ძალიან ისეთი ინიციატივა და მეც უბრალოდ დიდი პატივისცემის მასწავლებელი ვარ და ვიცი რაოდენ მნიშვნელოვანია რომ პირდაპირ პირველი ინფორმაცია შეიტყონ ზუსტი მასწავლებლებმა და როგორც გითხარით აგერ უკვე მეოთხე საათი დაიწყო და ნამდვილად არ გავიღლები კიდევ რომ თუ კი რაიმე შემიძლია რომ თქვენ გაგიმარტივდეთ და რაღაცა სწორი ხედვა მოგაწოდოთ ამასთან მიმართებით ნამდვილად შევძლებ რომ გავაკეთო. ქალბატონო ხათუნა, მეორეც წეღან იყო საუბარი დირექტორი უნდა დაგვესტროს გაკვეთილებზე. როგორ უნდა წარმოადგინო და წეღან ძალიან მომეწონა თქვენი ნათქვამი, როდესაც თქვით შეუძლიათ 15 წუთი ერთი რომელიმე კონკრეტული პერიოდი იყოს გაკვეთილისა იქ დაგესტრონ და ასე შემდეგ. თუ ასე იქნება გაკვეთილის გეგმა რა პერიოდში უნდა წარმოადგინო? ხომ შეუძლია დირექტორმა გამაფრთხილოს? მადლობა ქალბატონო ვერა, კიდევ განვმეორდები და ვიტყვი. ესეც არის სკოლის გადასაწყვეტი. აი ეს პროცედურები სკოლამ თავად უნდა გადაწყვეტოს. თქვენ მასწავლებლებიდან გამომდინარე და მასწავლებლების ჩართულობა. თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, გინდათ გეგმა? იქნება სულაც არ გინდათ გეგმის ატვირთვა. და აღარ არის საჭირო გეგმის ატვირთვა. მატრიცებით მივდივართ, აგერ კომპლექსურ დავალებაზე ვმუშაობ. ვიცი ზუსტად სამის ნეცნება რა არის. საკითხი და თემა განსაზღვრული მაქვს. აღარ მინდა გეგმა. იქნება სულაც არ არის გეგმის ატვირთვა. იქნება მინდა გეგმა მაინც. იმიტომ რომ გაკვეთილი მაინც ინსტრუმენტია იმისთვის, რომ თუნდაც კომპლექსურ დავალებამდე მივდიოდე, დღეს რას ვფიქრობ, რა მინდა რომ გავაკეთო გაკვეთილზე, დღეს ამ კონკრეტულ გაკვეთილზე, ხო? იმ შუალედური მიზნისკენ კი მივდივარ, მაგრამ ყველა გაკვეთილი მაინც ხომ არის შესაბამისად, რა მინდა რომ დღეს გავაკეთო მე ამ გაკვეთილზე? ყველა მასწავლებელი ფიქრობს წინასწარ, თუნდაც ტვინში აქვს ჩამოყალიბებული რა უნდა გააკეთოს, მინიმუმ დრო როგორ გაანაწილოს და როგორ მივიდე მე იმ შედეგამდე. ხო არ შეიძლება მუდმივად ერთ რამეზე ვიყო გაჩერებული, ხო? ამიტომ მე რაღაცა პროგრესში უნდა, დინამიკაში უნდა ვიყო. ამიტომ შეიძლება რომ ასეთი რამე იყოს, მაგრამ ესეც თქვენი გადასაწყვეტია. სკოლამ უნდა გადაწყვეტოს. სკოლამ დამოუკიდებელი ხარისხის მართვის სისტემა თავისი დებულებით და დოკუმენტი უნდა შექმნას, სადაც დაწვრილებით იქნება გაწერილი თუ გაკვეთილს ვესწრები, როგორ ვესწრები, ჭირდება გაკვეთილის გეგმა, იქნება შიდა რაღაცა ის მაქვს სასკოლო დრაივი და იქ ავტვირთო რამე. არ ვიცი, იქნება არ მჭirdება და მატერიალური სახით. იქნება ფლოუ გამოვიყენო. არ ვიცი, ეს თქვენი გადასაწყვეტია. უამრავი ვერსია შეიძლება იყოს წარმოქმნილი. და ინტეგრირებული გაკვეთილი თუ ჩაკვეთლება თანამშრომლობაში. რა თქმა უნდა, ინტეგრირება პირდაპირ თანამშრომლობაა, აბა როგორ შეიძლება რომ არ ჩაკეთვალოთ? ძალიან დიდი მადლობა. კიდე თანამშრომლობაა. კიდევ ერთი ფერები. კომპლექსური დავალებები ისეთი შექმნათ, რომელიც ინტეგრირებული კომპლექსური დავალება იქნება და ესეც კი ძალიან საინტერესოა ერთდროულად პროცესში როგორ შეიძლება რომ წახვიდეთ. რა ვიცი, იმ საქმის წელს. კი ბატონო, კიდევ ერთხელ გეფერებით ქალბატონ რუსუდან თქვენც და ქალბატონ ხათუნა თქვენც დიდი სიყვარულით და პატივისცემით. მადლობა, მადლობა. ქალბატონ ხათუნა თუ შეიძლება არა ქართულენოვანი სკოლიდან საფინანსი. აა, დიახ, კი ბატონო, მე გამოვტოვე, მე მგონი გამომრჩა ეს სლაიდი არაქართულენოვან სკოლებთან დაკავშირებით. გისმენთ? დიდ მადლობას მოგახსენებ, ძალიან საინტერესო იყო თქვენი საუბარი და ძალიან ბევრ რამეზე მივიღე რეალური პასუხი.
მე კოლეგების შეკითხვებიდან ისეთი დასკვნა გავაკეთე, რომ ჩვენთვისაც ძალიან ბევრი სიახლე იყო და არაქართულენოვან სკოლებს საერთოდ არ აქვს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ აი სრული ვაკუუმი არის დირექტორებმა, რა ვიცი, მე ვისთანაც მაქვს შეხება და ჩემი კოლეგებისგანაც ვიცი, რომ აი სავარაუდოდ არაქართულენოვან სკოლებში გვეჭერს კი. აი არ ქართულენოვანი მასწავლებლები მუშაობთ და აი ეს არ ვიცი რა გითხრათ, ინფორმაციის ისეთი ნაკლებობა არის დირექტორებთან და ძალიან დიდი სურვილი იქნებოდა რომ ქართული ენის პრობლემაც აქვთ ძალიან ბევრს და აი ეს პრობლემაც რომ არ ქონდეთ აი გუშინ წინ ერთი კვირის წინ არ დადეგებამდე ერთი კვირით ადრე შეიტყო ჩემმა დირექტორმა აი ამ სქემაში ცვლილებების შესახებ არც კი იცოდა და წარმოგიდგენიათ ახლა რა ხდება და სულ სხვა შეხედულებებს არ ცოდნა არათავისუფლებს დირექტორს ვალდებულებისგან რომ უნდა ისოდეს ეს კი ეს არის საჯარო დოკუმენტი რომელიც გამოდის აუცილებლად და იტვირთება მაცნეში, არის მოწოდებული სკოლაში, ყველა სკოლაშია მოწოდებული რესურს ცენტრის გავლით. ასე რომ, რა ვიცი, რა გითხრათ. ხო, ეს თავისთავად რა თქმა უნდა ეს ასე არის, მაგრამ მე პედაგოგები ვზარალდებით ხოლმე, როცა ასეთი რამე ხდება. და იქნებ რაღაც ასეთი სკოლის დირექტორებისთვის დამატებითი შეხვედრა მოიფიქროს მასწავლებლის სახლმა ან რაღაც, არ ვიცი. რომ სწორი რომ აი ინფორმაცია მიეწოდოთ მათ პირადად პირველ მინიმუმ რესურს ცენტრებმა შეიძლება რომ მიაწოდონ კეთილი რესურს ცენტრებიდან ხო ვიცით რომ კარგ გოგოებო იქნება ცოტა მოკლე და კონკრეტულად დავსვათ კითხვები თორე ქალბატონ ხათუნას რომ უყურებ უკვე გადაგწევა ინეცალი ძალიან მაინტერესებს უბროსი მასწავლებელი გახლავართ და სამი გაკვეთილი უნდა ჩავატარო, რომელზეც დამესწრება სკოლის დირექცია. და წელს რომ დავუშვათ აი ამ სემესტრიდან, რომ დაგვესწროს დირექტორი, შეიძლება უკვე ჩაგვეთვლება ერთ გაკვეთილადან. თქვენ არაფრის ჩათვლა არ გჭირდებათ. თქვენი ვალდებულება არის საგაკვეთილო პროცესის ჩატარება. გაკვეთი წარმართვა მაპატიეთ და გაკვეთილები როგორც ატარებთ ყოველდღიურად ისე ჩაატაროთ. ეს არაფერი ჩასათვლელი არ აქვს. დღისთვის უნდა ჩაგეთვალოთ. როგორც კითხვა მაქვს, დღისთვის უნდა ჩაგეთვალოთ. სამი გაკვეთილი რომ უნდა აი რატომ უნდა ჩაგეთვალოთ? აბა მითხარით, კითხვაზე მი აი მაპატიეთ შეხედრ კითხვას გადლებ. დღისთვის უნდა ჩაგეთვალოთ. ანუ ვალდებულება აქვს სამი გაკვეთილის იმას დირექტორმა იმიტომ უნდა მოიძიოს ინფორმაცია და დაგესწროთ რომ ინფორმაცია კონდეს როგორ მიმდინარეობს სწავლების პროცესები და როგორ წარმართოს ის ხარისხის განვითარების სტრატეგია როგორ დაიგეგმოს სკოლაში და არა იმიტომ რომ თქვენ რამე ჩაგეთვალოთ ასაგებია გაბატონო ხათუნა ეს სიტყვა მე უბრალოდ მესმის მე მაინტერესებს ამ სემესტრიდან უკვე რომ კი ბატონო თუ არ დააღწრებიათ დაგესწროთ შეიძლება ჩათვლა ეხლა მართლა უხეში გამონათქვამია და არ არის სწორი ფორმირება ჩა როგორც ერთი გაკვეთილი ერთ გაკვეთილზე დამესწრო შემდეგ აი ამ სემესტრიდან უკვე აი მაგალითად სანამ დამთავრდება სასწავლო წელი რამდენი მასწავლებელი ხართ სკოლაში სულ 30 30 მასწავლებელს მინდა გითხრათ, სულ ორი კვირა დამჭირდება ალბათ რომ ერთი დასწრება განვახორციელო დირექტორმა, ერთჯერადათ რომ ანუ პირველი დასწრების მთელი ფოლი რომ განვახორციელო. ანუ მომავალ წელს თუ იქნება მენტორის წამყვანის გამოცდები, მანამდეა ხომ ვალდებული უბროსი მასწავლებელი და აი ეს მაინტერესებდა რომ ეს არა ჩემო საყვარელო ქალბატონო, ვალდებული მანამდე არა. მუდმივად ეს არის მუდმივად განვითარებადი პროცესი. თქვენ კომუნიკაცია და ურთიერთობა ყოველწლიურად გაქვთ განსხვავებულ მოსწავლეებთან, სხვადასხვა კლასთან. შესაძლებელია ორ პარალელთან რო შედიხართ, ერთთან არ გქონდეთ პრობლემა და მე ერთი და იგივე სასწავლით. მაგრამ მეორეში ისე ვერ მიიტანოთ, იმიტომ რომ იქ განსხვავებული საჭიროების და მზაობის მოსწავლეები არიან. განსხვავებული სუბიექტური რეალობის ადამიანებთან გაქვთ საქმე. ამიტომ თქვენ ეს პროცესის განვითარებაზე დაკვირვება სისტემატურად ჭირდება.
directori valdebulia mudmivat kondes pulse kheli edos imistvis rom ragatsa ar gamoeparos martot mant saubari tkentan dmimartebit ki arari mosstavleta saqiroebebi rom daadginos rogor ganvitardes situatsia amiton zalyan gamertsmunet rom es arari ertjeradi protsesebi da es arari tkventvis chasatulelat da es ar xteba chatula risi chatula ara arapris arapris eset siakhlia skemashi ara dali valdebuleba ara gap rom sami da skemashi iqo valdebuleba anu gamignulia ertmanetisgan kalbutno khatuna kharisxis jgupis dasreba saragakutul protsesshi egre tsodebuli chveni ganvitarebistvis da chveni karieruli tsinsva ertmanetisgan gamignulia ბატონო, აი ახლა მე ვის ჩემი შემდეგ ჩემი შეკითხვა ამას შეეხებოდა და უბრალოდ ახლა არ ნუ დავწმუნდი რომ ასეა. გამიჯნულია, აბსოლუტურად გამიჯნულია. თუ თქვენ არ გინდათ კარიერული წინსვლა, თქვენ რასაც აკეთებთ ყოველდღიურად საქმიანობას, ისე გააგრძელეთ საქმიანობა, არანაირი ვალდებულება არ აქვთ. თქვენ გარდა იმისა საგაკვეთილო პროცესი ჩაატაროთ და წარმართოთ ისე როგორც უნდა წარმართავდეთ ეროვნულ სასწავლო გეგმასთან მიმართებით და იმ სამის ნეცნებებისა და მოსწავლეებში აი ამ ხანგრძლივ ხუთი პრინციპის დანერგვის მიზნით, ხო? შინაგანი ძალების გაძლიერების, რომ წინარე ცოდნასთან ორიენტირებული რომ უნდა იყოს, რომ მეტაკოგნიტური უნარები განავითარონ, ტრანსფერი მოახდინონ, რომ ცოდნის სამივე კატეგორია მოხდეს, გააქტიურება ამისი და პირობისეული ცოდნა ჩამოუყალიბდეთ, ყველაფერი აქეთკენ არის მიმართული. თქვენ საგაკვეთილო პროცესში და თქვენი პედაგოგიური საქმიანობა ისე უნდა დაგეგმოთ, რომ ზუსტადაც რომ და კომპლექსური დავალებები ინსტრუმენტებია მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში, რომ ეს ხუთივე პრინციპი იქნას მიღწეული და როგორ მივიდეთ ჩვენ აი ამ პრინციპ ები შესრულებამდე, ხო? ეს არის თქვენი ვალდებულება, თქვენი საქმე, ეს უნდა აკეთოთ სკოლაში. და დირექტორი დაგაკვირდებით გავლა, ხო, მაინც მოგვიწვით საბუნო ხათუნა, თუ კი მე ვთქვათ, ჩემი სტატუსის ამაღლება მჭირდება, გარკვეული პროცედურები მაინც უნდა გავიარო, ხო? თუ ამაღლება გჭირდებათ, ამ შემთხვევაში ის ფუნქციები, რაც დამატებითად უნდა აკეთებდეს, დამატებით უნდა აკეთებდეს წამყვანი მასწავლებელი, ამ შემთხვევაში აი ამ ფუნქციების შესრულების ვალდებულება არჩევით, რა თქმა უნდა. რაღაცა პროექტი შეიძლება განახორციელოთ და კოლეგებთან თანამშრომლობით მოხდეს ეს პროცესები, რაღაც, რა ვიცი, რაც იყო ჩამონათვალში, ხა ზეპირად მეც დავიღალე უკვე და უკვე რაღაცები გამოგჭა როგორც ჩანს, მაგრამ რეალურად თქვენ ამ შემთხვევაში ვექტორი, ეს არის თქვენი სურვილი. ეს არ არის ვალდებულება, ხვდებით? ეს არის თქვენი სურვილი, რომ კარიერული წინსვლა განახორციელოთ და ამ კარიერული წინსვლისთვის რაღაცა ცოტა მეტი აქტივობები უნდა განახორციელოთ. ამ შემთხვევაში მტკიცებულებები, რასაც თქვენ მიიჩნევთ და ჩვენ არ გისაზღვრავთ რა მტკიცებულებები, კონკრეტული ფუნქციების შესასრულებლად, რასაც თქვენ ჩათვლით, ეს უნდა ატვირთოთ და ამას შევისწავლით და მოვალთ სკოლაში და ისევ საგაკვეთილო პროცესზე დაკვირვებად, რაც იყო, იმას განვახორციელებთ. ანუ რეალურად ეს პროცესები არის ერთი ვალდებულება და მეორე სურვილი. თუ გნებავთ სურვილი და კარიერული წინსვლა, განახორციელებთ. თუ არა და სხვა შემთხვევაში წინა სქემიდან იყო, თუ გახსოვთ, ჯერ იყო სტატუსის შეცვლაც იყო, სტატუსის ჩამოქვეითებაც იყო, იყო რაღაცა ვალდებულებები ამ სტატუსის შენარჩუნებისთვის. არ არსებობს ასეთი არც სტატუსის შენარჩუნება, არც ჩამორთმევა, არც წარტბევა. ერთადერთი საგაკვეთილო პროცესზე დაკვირვებაც არის, იმიტომ რომ თქვენ მხარდაჭერა გამოგიცხადოთ და განმავითარებელი უკუკავშირი მოგცეთ ამ სიახლეების მიმდინარე უამრავი სიახლეა იმაში სისტემაში და იქ რომ მოხდეს თქვენი გამყარება, გამაგრება, მხარდაჭერა და მარტო არ დარჩეთ ამ სიახლეების ჭიდილში და არ შეეჭიდოთ მარტო აი ამ წისქვილს, მინდა გითხრათ ამ ხელა საქმეებს, ხო? ამიტომ გვერდში მდგომი ადამიანი მარტო კაცი ჭამაშიაც ბრალიაო. თანამშრომლობითი კულტურა არის ერთადერთი გამოსავალი იმისა, რომ ერთად შეუდგეთ და ერთობლივად შევძლოთ ჩვენ ხარისხის განვითარება. ჩვენ რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ მაგრები ვართო, აგერ მოდიან კვლევას ჩაატარებენ და მე-60 ადგილზე თუ ბოლო ადგილზე აღმოჩნდებით ისე. ჩვენ ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ერთობლივად მოსწავლეთა შედეგებთან მიმართებით საკლასო ოთახში და საგაკვეთილო პროცესით. ამიტომ არის, რომ ზუსტადაც გაკვეთილთან მივდივართ. ზუსტად მოგეცით იმისი საშუალება ახალი სქემით, რომ არ მოწყდეთ სკოლას, არ მოწყდეთ გაკვეთილს
და არ მოწყდეთ მოსავლეებს. შეიძლება რამდენიმე კითხვას მე დავსვავ, იქნებ თქვენც მსგავსი კითხვები გაქვთ და აღარ გამიორდეთ და დროში მოვიგებთ. ეს კითხვები ზოგი ჩემია, ზოგი მოწერილი ჩატიდან ამოვიღე და გავახმოვანებ და ხოროტებს ვისარგებლებ ადმინობით მოკლედ. Ну, კითხვა იყო ასეთი, რომ სტატუსი სასამაგრებელი გამოცდა, იქნება თუ არა წერს და უკვე გაეცა ამ კითხვას პასუხი, რომ წერს არ იქნება. როგორ გავხდე მენტორი? ანუ ასეთი კითხვა იყო, უნარები და საგანჩაბარებულ მოხდათ კრედიტ 2012 წელს, აკრავაჭამდე შეფასება უნდა განხორციელდეს. დიახ, ანუ ეკუთვნის ამ ადამიანსაც ნამდვილად ეს კომპლექსური შეფასება. Вот კომპლექსური და არა საგანჩაბარებული და ამ წელსავალდებულო თუ არა გაქტილების ჩატარება, ამაზე უკვე რამდენიმე ჯერ გაეცეთ პასუხი. არის ასეთი კითხვა, ველოდებით თუ არა კიდევ სქემაში ცვლილებას, რამდენი წლით აღნიშნული გაწერილი, რაიმე ცვლილება ხომ არ არის პარლამენტში კიდევ შეტანილი სქემაში დასამტკიცებლად. კეთილი. ჯერ არანაირი ცვლილება არ არის შეტანილი სქემაში დასამტკიცებლად, აი ახლა თქვენი შეხვედრებისა და თქვენი რეკომენდაციების შედეგად თუ რაიმე ინიციატივა იქნება და შევა ცვლილებისთვის, კი ბატონო, წინააღმდეგ შემთხვევაში მე ხა თამამად გეტყვით, რომ ჯერ არაფერი არ არის შესული ცვლილებისთვის. რამდენად მზადაა სკოლები ხარისხის მართვას გაუწიოს კონტროლი, ასეთ კითხვა. ო, რაღაცა დროს უნდა დაიწყონ. ამ კითხვასაც გაეცა პასუხი, ეს გაკეთებული მატრიცების მიხედვით უნდა ჩატარდეს თუ ძველი გეგმების მიხედვით, ანუ ვინც როგორ მუშაობს იმის მიხედვით შეუძლია გააკეთოს, როგორც თქვენი პასუხებიდან მივხვდი. არა ქართულებმა სკოლებში მატრიცებზე ჯერ წარმოდგენაც არ აქვთ დირექტორებს და რა ვქნათო. მეცაც გეტყვით ქართულებმა სკოლებში ზოგიერთგან. საგაკეთილო პროც შეიძლება ხომ გარე დაკვირვების გაკეთილი შეფასების რუბრიკით შეფასდეს? თქვენი ნება, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, როგორ რა რუბრიკით უნდა დაგაკვირდეთ. თუ გინდათ გარე დაკვირვების რუბრიკა იყოს, გნებავთ სამოდელო გაკვეთილის რუბრიკები, რო იყო ის აიღეთ, გნებავთ ჯიპრაიდის რუბრიკა აიღეთ, გნებავთ თქვენ თვითონ გაუკეთეთ მოდიფიცირება და თქვენ შექმნით. ხარისხის მართვის ჯგუფებს რომ გადაამზადებდეთ, კარგი იქნებოდაო. გვაქვს ამის სურვილი, სხვათა შორის ჩვენც ვიფიქრეთ, რომ აუცილებლად ჭირდება დირექტორს და ხარისხის განვითარების ჯგუფს გადამზადება. აუცილებლად მნიშვნელოვანია. და რომ შევაჯამოთ, ნახეთ, ქავდარუსუდან ხარისხის ჯგუფიც მე ვთქვი, რომ არ არის სავალდებულო არსებობის შემთხვევაში, ანუ თუ მიიღებს გადაწყვეტილებას დირექტორი, რომ მას არ ყოფნის ეს კომპეტენცია არ აქვს, ბევრი დრო აქვს, შეიძლება დიდი მრავალრიცხოვანი სკოლაა, ბევრი მასწავლებელი ყავთ და ვერ გაუმკლავდება თვითონ დამოუკიდებლად, ამდენად შეუძლია რა თქმა უნდა. ხარისხის განვითარების ჯგუფის რაოდენობაც კი არა გვაქვს დაკონკრეტებული. არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ღრმად გვწამს, რომ ხარისხის განვითარების ჯგუფში ისე ვის მასწავლებელი უნდა შევიდეს, ხო? იმ მასწავლებელს თავისი საქმეც ბევრი აქვს, საგაკვეთილო პროცესი. ამიტომ რაც უფრო რაოდენობრივად, მაგალითად, მეტი იქნება ხარისხის ჯგუფის წარმომადგენელი, რომ ნაკლებ მასწავლებელზე კონდეს ზედა კურირება და კრიტიკული მეგობარი იყოს უფრო ნაკლები მასწავლებლის, რა თქმა უნდა უკეთესია. ამიტომ ჩვენ რაოდენობასაც აფსასვრავთ. თვითონ სკოლამ განსაზღვრა. პრაქტიკოსი მასწავლებელი, რომელიც ვერ დააფიქსირებს გამოცდის შედეგს, შეუძლია თუ არა დარეგისტრირდეს მაძიებლად? არა, პრაქტიკოსი მასწავლებელი ვერ დარეგისტრირდება მაძიებლად. პრაქტიკოსმა მასწავლებელმა მას ჭირდება მხოლოდ 10 კრედიტის მიღება, იმიტომ რომ დიპლომით მასწავლებლობა უდასტურდება მას და 10 კრედიტის მიღების თუ გამოცდის ჩაბარება ჭირდება. ან ვინც დარეგისტრირებული იყო გამოცდაზე, მას ნაწილობრივ ჯერ კიდე დატოვებული აქვს ეს უფლება, რომ ნაწილობრივ დაადასტუროს და შეივსოს 19 კრედიტამდე. და სხვა შემთხვევაში, თუ უკვე შეწყვეტილი აქვს მას პრაქტიკოსის სტატუსი, გამოცდა უნდა ჩააბაროს. ხო.
anu ragatsnerat cheme chem kitvebits minda ekhla gavakhmovano da minda kapiton Nino Masurashvilis ganqobas da emotsiasats gamovekhmauro chemtvis gasagebia is emotsia ra emotsiats kapiton Ninos khonda imetoro kargi mosasmeni namdvilat ariqo is interviu ra interviuts tsavikitkhets chven da kapiton Nino Martali 10 tseli zogistvis mteli tsqoreba da saubari ar sheidlo magram tken arafis shurashi ar khartak ახლა მე ანუ რო შევაჯამო კიდევ, ანუ მასშტაბებელი კი არ ატარებს ამ გაკვეთილს, ან მასშტაბებელი გაკვეთილებს ატარებს და მუშაობს როგორც მუშაობდა. ის გაკვეთილებს ატარებს, არ ფიქრობს რომ აი როგორც წინა სქემაში სამი გაკვეთილი ანუ გაკვეთილი აქვს ჩასატარებელი, ატარებს და სულ არ ფიქრობს დირექტორი დაესწრება არ დაესწრება, ამაზე არ ნებიულობს. Ატარებს გაკვეთილს და ინახავს მას შეუძლია რომ ეს თავისთვის რაღაცები ტვირთოს თუნდაც აი აუტლუკის რაღაც ჯგუფი შეიძლება შექმნას და იქ სკოლის რაღაც ჯგუფი ან რაღაც OneDrive-ზე შეინახოს და შემდეგ მიხვდება რომ სჭირდება მას უნდაც ინსულა აი ერთ წუთში მეცად გეტყვით ის ფულზე შეუძლია შეინახოს თავისუფლად შეუძლია შეინახოს უკვე ის ქულის ბაზაში. რა თქონდა მანამდე პროფილი იქაც შეუძლია რომ შეინახოს. იქო გამოქვეყნებით ვერ გამოაქვეყნებს, თუმცა შენახული ექნება ნებისმიერ დროს შეუძლია ჩამოტვირთვა, ნებისმიერ უკვე წინასწარ შეიძლება აქვს მას საქმიანობა ატვირთული და მერე დააჭერს და გამოაქვეყნებს უკვე როცა მიიღებს გადაწყვეტილებას. ანუ შეუძლია აი დღეიდან დაიწყოს მასშტაბებელად და შეუძლია, შეუძლია კი არა უნდა დაიწყოს. ძალიან კარგი. Ანუ ეს რაც მინდოდა დავაკომენტე და ერთი ცოტა პროფესიული კუთხიდან. მასშტაბებლებს თუ ჩაეთებათ მაგალითად ვალდებულებებისა და კომპეტენციების დადასტურებაში ასოციაციის, აი კონკრეტულად ჩემი ასოციაციის სახელმწიფო ენის მასწავლებელთა ასოციაციის მიერ დაგეგმილ აქტივობებში მიღებული მონაწილეობა. ტრენინგებს ატარებთ ქალბატონ რუსულიდან. ტრენინგები არა, ეს პროექტებია, კონკურსებია. ტრენინგებიც დაგეგმილია, მაგრამ ტრენინგი იცით რა არის თუ აი პროექტებში, ასე ეროვნულ დონეზე ჩატარებულ პროექტებში. მადლობა. მადლობა. ნახეთ კიდე ერთხელ შევხედოთ ამ საკითხს ასეთნაირად. მასწავლებელი, რომელიც მონაწილეობს რაღაცა ტრენინგში, პროექტში, თავად მასწავლებელი. ხო? ძალიან კარგი ამ პროფესიულ გაერთიანებაში რომ იღებს მონაწილეობს. მასწავლებლები მონაწილეობენ ბავშვებთან. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩვენ მასწავლებლებს პროექტი თუ არის, რა თქმა უნდა, მოსწავლის შედეგზე უნდა გავდიოდეთ. ნახეთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლე რას აკეთებს და მოსწავლესთან როგორ მიდის ეს ყველაფერი და ეს პროცესი უნდა იყოს დანახული აუცილებლად მოსწავლეთა შედეგთან მიმართებით. თორე თვითონ მასწავლებლის მონაწილეობა ერთი მასწავლებლის კლასები მოსწავლეები. ხო, მე არ ვიცი ეს თქვენი მაპატიეთ, მინდა გითხრათ, არ ვიცი ასოციაციის ანუ იდეაში ესე იგი მოსწავლის შედეგებს რა თქმა უნდა იწერება სკოლის ბაზაზე პროფესიული განვითარების ნაწილში, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოსწავლის შედეგზეა გამსვლელი და იქ მოსწავლეებს უვითარდებათ ხო იმ პროექტში, რატომ მინდა რომ მოსწავლეს უვითარდება ზუსტად? ის საზროვნო უნარები პროექტი არის პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების ერთ-ერთი გზა და საშუალება. რატომაც არა პრობლემის შემოქმედებითად გადაჭრა და რატომ არა პროექტები ძალიან კარგია პროექტებით სწავლება. აი თუ ის რა ქვია აქვია იმ საერთაშორისო პროექტების პლატფორმა როა დამავიწყდა საფერ. E-twinning. E-twinning, ხო, იქ მონაწილეობა თუ შეიძლება და ვიკაც იგივე შედეგები, იგივე პროექტებია რა პროექტებსაც აკეთებს ჩვენთან ახლობლებს. ძალიან კარგი. ქალბატონი მზია მიქავა. ზიკო არ ხარ აქ? კი, მოგესალმებით საღამომშვიდობის. ცოტა მოკლედ ვიტყვი. მადლობას გიხდით, რუსა ძალიან დროული იყო ყველაფერი და მე მგონი გაეცა ნაწილობრივ ჩემს კითხვებს პასუხი, მაგრამ გუნდოვანი დამთხინე, იმიტომ რომ პერიოდულად გამეთიშა ლეპტოპი, რაღაც პრობლემა აქვს და კარგად ვერ მოვისმინე და მე რომ წამყვანი მასწავლებელი ვარ და წინსვლისთვის, მენტორობისთვის
გამოცდის ჩაბარების გზით შემიძლია ეს გავაკეთო წინსვლა თუ პრაქტიკული აქტივობების საშუალებით. ნახეთ, კომპლექსური შეფასება უნდა გაიაროთ, რომელიც თეორიულ და პრაქტიკულ ნაწილს მოიცავს. Da, imedia da, isaris, calbaton rusa, chanacer i-a acus, da, tu nahaut, am chanacer za, da, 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 ma valept, im de nat, ram de nat, da, sakmaut, da, trule, bitui sa obri, am temaze, tkven unda čabarot, gamut, da, profesiul unarepši, romelicari, șesabamisi, mentoristui, șesabamisi, da, practicul inacili, unda ca nahorcelo, tu koe, rad, gulismops, anum, gamut, tu čabare, bazarunda da, elodot. Când practicul inacele, șegitliat, rotresat, daicot, daicot, ucuiatul, tada, ucveru, ceabare, gamut, da, mașină, moguitul, jotrom, mobzandit, nahet, da, tkveni, sakagal, de electronul, portfolio, șevis, aulot, da, movidet, tkventan, scolaši, manam, de tkven, șegitliat, practicul activ, obebigana, horciolot, atvertot, tkveni, isculis, bazaze, da, შესაბამისად გამოაქვეყნებთ მერე და მიიღებთ ერთი კითხვა კიდევ პრაქტიკულ აქტივობებს ჩვენი სურვილისამებრ და შეხედულებისამებრ ვირჩევთ ჩვენი სურვილისამებრ ირჩევთ შესაბამისი ფუნქციებიდან და კომპეტენციებიდან გამომდინარე რამდენი იქნება ეს აქტივობა და რა ამას არ აქვს ალბათ არა მენტორთან მიმართებით არა იმიტომ რომ მენტორთან ძალიან მწირად არის განსაზღვრული სკოლის საჭიროების კვლევაში მონაწილეობა საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა და რაღაცა რეკომენდაციების შემუშავება. Ну რეკომენდაცია თუ არ იქნება შემუშავებული, ყოველ შემთხვევაში მონაწილეობა და გაცნობა არსებული აი მაგალითად სქემა ეხა რომ შემოვიდა და გააცანით თქვენ კოლეგა მასწავლებლებს და რაღაცა თქვენი მოსაზრებები წარმოადგინოთ, შეგიძლიათ ესე ჩაითვლება ამ შემთხვევაში. Გასაგებია და კიდევ ერთი კითხვა Anu, unarebis gamoțta, ჩაბარებული მაქვს 2012 წელს და მაინც უნდა ჩავაბარო თეორია. Განსხვავებული უნარებია, თავდამზია. Ეს არ არის ის უნარები, ეს არის შესაბამისად მენტორის კომპეტენციის და კვლევით უნარებზე ორიენტირებული პროფესიული უნარები. Გასაგებია დიდი მადლობა. Თუ შეიძლება ერთი შეკითხვა რა. Ai mai ძალიან მოკლე და კონკრეტულად. Დიახ, დიახ. Აი მართლა. Ia, amitomat, gadavasari, urigot, gavedi, zalian dit bodi smogihtit. Ai tu, șegidzli, atromis prezentația, rad armuat ginet, kalvator no hatuna, rom fajlep și tu, rom kide verthel, cen chauj deta, gadava tvalierot, cene burat, tu amisaș chualeba ikneba, moharuli vikneba, da, zalian dit atromat, revandeli, trispis. Mă calbat, da, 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 Ramden calbat, da, calbat, da, Etili, ეს არის რა თქმა უნდა მოიაზრება ერთი გაკვეთილი თავდაპირველად, მაგრამ თუ აღმოჩნდება რომ იმ ერთ გაკვეთილზე ვერ მივიღეთ საკმარისი ინფორმაცია, ამ შემთხვევაში ისევ მასწავლებლის სასიკეთოდ შეიძლება მეორე გაკვეთილსაც დავესწროთ, იმიტომ რომ კონკრეტული ფოკუსი დავიჭიროთ იმ მიმართების, რაც ვერ იქნა აღმოჩენილი პირველ გაკვეთილზე, რა თქმა უნდა მასწავლებლის სასიკეთოდ. დიდი მადლობა. Tu შეიძლება Nana Varburdzenidze, Kalbatono Rusudan, პირველში უღრმესი მადლობა აი ამ საოცარი შეხვედრის ორგანიზებისთვის, ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელი შეხვედრა. Kalbatono Khatuna, ამ 4 საათიანი მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, რა ვიცი, უღრმესი მადლობა დღევანდელი დღისთვის. Უბრალოდ მე გამოვეხმაურები ერთ პატარა ნიუანსს. Აქ იყო დასმული ასეთი შეკითხვა, რამდენად ეთვლება ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში განხორციელებული ტრენინგები. Აბსოლუტურად წვადებზანა კალბატონმა ხათუნამ, რომ ეს იყო, ეს არის ვებინარები. Კოლეგებო, ვებინარები, რომლებიც სადაც ექსპერტები, საგნობრივი ექსპერტები ატარებენ საგნის მიმართულებით სხვადასხვა შეხვედრებს, ასე ვთქვათ, და ეს არის უბრალოდ ჩვენი მხრიდანაც მხარდაჭერა ერთგვარი იმისათვის, რომ იცოდეთ რა არის მატრიცა, რა არის სასკოლო სასწავლო პროგრამა. Ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც თქვენ
პირდაპირ გჭირდებათ იმისათვის, რომ განახორციელოთ ის აქტივობები და აკეთოთ თქვენი საქმე, რაც თვითონ სქემაში, სქემის ფარგლებში გჭირდებათ. ასე რომ წარმატება მინდა გისურვოთ ყველას. აქვე აღნიშნა ქალბატონმა ხათუნამ ხუთ საგანმანათლებლო პრინციპზე არის ორიენტირებული თითოეული კომპლექსური დავალება, რომელიც უნდა გაიაზროს ყველა პედაგოგმა და ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის პროექტია და წარმატება მინდა გისურვოთ ყველას და უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ დღევანდელი შეხვედრისთვის. გაიხარა. თქვენ შეგიძლიათ რომ კითხები მომწეროთ და მე ამ კითხებზე შევეცდები რომ ქალბატონ ფათუნასკენ წერილობ პასუხები მივიღო. იმდენი ხელი აწევრი რომ მართლა შეუდგი. კი ბატონო, დასვია ისო ერთი კითხვა შენც და გამე. უღმესი მადლობა. ქალბატონო ხათუნა, თუ ჩაერთებათ ახალი სკოლის მოდელში ჩართულობა მასწავლებლებს ტრენინგებში, მე ექსპერტი ვარ ერთ-ერთი ახალი. ეხლა ხო ამაზე ვიმეორებ. არა არის ვებინარები პირიქით, იქ მასწავლებლები ისე აზიარებენ თავიანთ გამოცდილებას. ეს ვებინარი. რა თქმა უნდა, სკოლის ბაზაზე პროფესიული განვითარების დაწილში იქ ჩვენ ვიწერია ტრენინგების გარდა სხვა კიდევ სხვა პროფესიული განვითარების აქტივობები, რაც ხელს შეუწყობს თანამშრომლობითი კულტურის დანერგვას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად აი ასეთი თანამშრომლობა წამყვან მასწავლებლებსაც კი და წამყვანობისთვისაც კი, ეს ხო კოლეგებთან თანამშრომლობა, რო აზიარებენ ერთად, რო შედან ერთად, აკეთებენ, უზიარებენ ერთმანეთს მიღწეულ შედეგებს, რეფლექსიას აკეთებენ და ახდენენ ამ მატრიცების განვითარებას, ხო, კურიკულუმის განვითარების პროცესს. ეს რა თქმა უნდა უშუალოდ იმ 12 და 8 საათს გულისხმობ. აი ტრენინგების საათობრივი მაჩვენებელი რომ არის. აი საათობრივში ეს იცით რა არის, ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ ჩაითვალოს და ამაზე კიდევ ერთხელ ვიმსჯელებთ, იმიტომ რომ ეს ყველაზე საჭიროა მე მგონი, მაგრამ ამას გარდა კიდე ბევრი სხვა საჭიროებებიც აქვთ მასწავლებლებს და ამიტომ ტრენინგი კიდე უფრო სხვა ტიპის საჭიროებებს ფარავს, ინკლუზიასთან დაკავშირებით, კვლევით უნარებთან დაკავშირებით. ამიტომ ისია გაკეთებული 12 და 8, 12 საათი წარმოიდგინეთ, ეს არის ჩვეულებრივ წლის განმავლობაში 3 დღე ზაფხულის პერიოდში რომ დაუთმოთ საკუთარ თავს იმისთვის, რაც შეაჯამებთ სასწავლო პროცესს, რა გჭირდებათ და რა მიმართულებით დაგჭირდებათ კიდე უფრო. მინდა გითხრათ, რომ საგნობრივი მეთოდიკის ტრენინგებით დაიგეგმება და აუცილებელია პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება, როგორ წარმართოთ, კომპლექსურ დავალებამდე როგორ მივიდეთ. ეს ხომ პროცესებია, დიფერენცირებულად უნდა მივიდეთ, ხო? დიფერენცირებული მიდგომა და ინკლუზიური განათლება დაემატა კიდე ამ ახალ სკოლას, ეხლა ძალიან აქტუალურია. და აქ მე მგონი გჭირდება ამ მიმართულებითაც განვითარება და თუ ამ ტრენინგებს გამოიყენებთ ასეთი ტიპის აქტივობების და საჭიროებების დასაფარად, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა უღრმესი თქვენ და ქალბატონო. მადლობა. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შეაწუხეს. მადლობა. ძალიან კარგი ტრენინგი. ქალბატონო, ხმაგაქვთ. ქალბატონო რუსუდან ხმაგაქვთ კათიშვილი. თუ სახმაგრობა. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა. მადლობა. სქემაში და პირველი წყაროსაგან მიღებული ინფორმაცია მართლა თან ასე დეტალურად, ასე არ ვიცი, აი 4 საათი გაუჩერებლად საუბრობ. ამისთვის ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ყველასთვის გასაგები იყო ყველაფერი და თუ რა კითხები გაჩნდა ან თქვენი რეკომენდაციები, როგორც ქალბატონმა ხათუნა კითხრა, შეგვიძლია გვაწოდოთ. ქალბატონ რუსასთან შეგიძლიათ ქალბატონ რუსუდანი მოგვაწოდოს. მადლობის მეტი არაფერი არ არის. ნუ სამთანადგომისთვის და მხარდაჭერისთვის ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. გაიხარა, ბერია პრეზენტაცია იქნება ხელმისაწვდომი ქალბატონ რუსუდანს. მივაწვდი ქალბატონ რუსუდანს პრეზენტაცია. უღმესი მადლობა. დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს და ყოველთვის თქვენ გვერდით გიყვლეთ. მადლობა ქალბატონო. ასეთი დიალოგებისთვის ყოველთვის ღია ვართ და მზად ვართ. ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მით უმეტეს ჩვენი ტელეფონები
კონი საქართველოს მასშტაბით სრულად საქართველოს მასწავლებლებმა იციათ ჩემი და ქრისტინეს ტელეფონი და ასე რომ ინგოროყვა ქრისტინე და ხათუნა ფარაფაძის ტელეფონი არის საჯარო ასე რომ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნებისმიერ დროს მოგვაწოდოთ ვკითხოთ და ყოველთვის იღებთ ჩვენგან მე მგონი პასუხებს არასდროს დროის დღის ნებისმიერ პერიოდში გაწვდით ინფორმაციას და გავართ თქვენ სამსახურში და ნუ გაგვკითხავთ მაინც და მაინც ჩვენც ადამიანები ვართ ზოგჯერ მოგვიგებს რაღაცეთ ეს უფასოა ნეცოლე მე შემთხვევით შემოვედი და უფასოა ეს დასწრება ვაი მე დია უფასოა აბსოლუტურად უფასოდ მიმდინარეობს ყველაფერი და უანგაროდ დიდი მადლობა აი ხარ